მოსახლეობის პრობლემების შეხვედრების ახალხო დიალოგის ფარგლებში რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთში გრძელდება გარემოს დაცვის მინისტრი გოგა ხაჩიძე და დეპუტატი პავლე კუბალაშვილი ამჯერად ლენტერს სტუმრობდნენ. მოსახლეობა ტყის დამუშავების გრძელვადიან ლიცენზიას ითხოვს. ამჟამად მოქმედი ვადები მათთვის არასაკმარისია. გოგა ხაჩიძე აცხადებს, რომ საკითხი უახლოეს მომავალში ტყის მასივების აღწერის შემდეგ გადაიჭრება. სოფელ ცხმელურში მოსახლეობა სკოლის დატბორილი ტერიტორიის გაწმენდას მოითხოვს. საკითხი მდინარესთან ნაპირსაბინ სამაგრის ამუშავების დასრულების შემდეგ გადაიჭრება. წელს ამ მიმართულებით მარტო ლენტეხის რაიონში მილიონი ლარი დაიხარჯება. ლენტეხის რაიონს სხვა დანარჩენი მთიანი რეგიონებისგან განსხვავებით რაღაცა ისეთ განსაკუთრებული პრობლემები არ აქვს, პრობლემები არის მსგავსი. მთავარი არის ერთი რამე, რომ ხალხთან ერთად შევთანხმდეთ იმაზე, რომ პრობლემები უნდა მოვაგვაროთ ერთობლივად, ერთობლივ მცდელობით და არა დაუშვათ მხოლოდ მთავრობამ, ან მხოლოდ ხალხმა, ან მხოლოდ ვიღაცამ. ყველას პრობლემა არის ეს და ეს ჩართულობა და ეს განცდა, რომ ერთობლივად უნდა მოგვარდეს პრობლემები, ეს უკვე არის და ეს არის ძალიან კარგი. არის საკითხები, რომელიც გადაწყვეტილია, მაგრამ არის ძალიან ბევრი პრობლემა დარჩენილი, განსაკუთრებით სოფლად, განსაკუთრებით მთიან რეგიონებში, მათ შორის რაც უკავშირდება ნაპირსამაგრის სამუშაოებს, რაც უკავშირდება იგივე გამრიცხველიანების საკითხებს, სხვადასხვა საკითხებს, განათლების სისტემის დაფინანსებასთან დაკავშირებით, რაშემ. ეს არის ის საკითხები, რომელიც ჩვენი მთავარი ზრუნვის საგანი უნდა იყოს. ამ ხალხის ყველაზე ნაკლებად აინტერესებს პოლიტიკური კინკლავობა, მათთვის მთავარი არის იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც რეალურია.